მობილურით მეუყვაე ქალი. ყური ძირიგი მისხელდა, მე მეგონა ცეცხლის ქალი. მე მეს ვუთხარ, რაღაც უცდი ჩქარ მომიყვანე ქალი. ბაბამ ასე შემომყვირა, ფიჭი ხარ და ყაზილარი. მსხვილი ვერ მოგიხოცია რა დრო შენი ქალი არის. დავწიწინდი აქეთ იქით მიმოვკრი ფეთითო ლარი. მობილური ვიყიდე და ზარზე მივაყოლე ზარი. ქარისხმა რომ გავიგონე, ვკითხე ვინ ხარ? მითხრა მარი, თუ ისურვეთ მე მზადა ვარ შენზე დავიწერო ჯვარი. რადგან მოდაში არა, მამის სახელი და გვარი. ქართველი ვარ მარტყოფიდან აი ეს ორზე შენა ჯვარი. აღარ ვიცოდი რა მექნა სიხაულმა მატირა. შუყვარდი და შმიყვარდა ვიჭუჭუკეთ ერთი კვირა. მოლოდინში გავსერსემდი აღარ ვიყავ კაცი ჭკუაზე. თავი სიზმარში მეგონა, როცა მომაკითხა ზღვაზე. თეთრ ყიაში ჩემე კოჭე ახვევიდა რომ გავიცანი. ასე მითხრა აღარ მინდა შენი ბოხჩა და ნიშანი. საღამოზე სოფლის რაფით სახლ შევიყვანე ქალი. ნენეს უთხრა შედი ნახე, ოდაში მყავს დედოფალი. ღრიჭოში რომ შუუჭიჭინა მარი მესხა უთხრა მხოლოდ. დედამთილო მოდი ახლოს სიგარეტი გავაბოლოთ. უბა. ამ სიტყვებზე გულამღროლს წარეფუტი მოხდა ცხვირში. კედელზე მიბღატებული ენას ვერ აძრავდა პირში. ჩემი სულის ერთში ვიყავ, შევედე ჩამოვგიდე კარი. ნეტა ევისის ცოდვა მქონდა. ქალი შემხვდა ფსკერგამშფარი. მითხრა მე ფშაკუნები, სიტყვა არ დაგცდეს ზედმეტი. ჟოლიხიდან ჩამოვარდი და ქვედან მე დააჭყვეტი. შენისთანა ორ პატიკას სულ ვერ ვნახევდი განა? გახევლი თუ აგიდო და მოკერილი მოგეყვანა. გავჩუმდი და გავსუსული, რადგან ჩემი იყო ბრალი, ნენე ბაბას მithავად მობილურით მევყვა ქალო და ყავ.